შრუებითი საპარლამენტო კომისიის დასკვნით კომუნიკაციების ეროვნული კომისიის საქმიანობაში სისხლის სამართლის დანაშაულებებია გამოკვეთილი. ექვსთვიანი გამოძიების შედეგები საკანონმდებლო ორგანოში თინა ხიდაშელმა დღეს წარადგინა. განხილვას პროტესტის ნიშნად არ დასწრებია საპარლამენტო უმცირესობა. თინა ხიდაშელმა იმ კონკრეტულ შემთხვევებზე ისაუბრა, რომლის დროსაც მარეგულირებლის მხრიდან მომხმარებლისა და კომპანიების წინააღმდეგ კანონდარღვევებს ჰქონდა ადგილი. დადგენილება პარლამენტის ხდომაზე ხმათა უმრავლესობით მიიღეს. ეს სამი ტელევიზია მე ხონდა არ ვიქნები ამისთვის საგანძებო კომისიისათვის წარდგენილი კონკრეტული მტკიცებულებებიდან და ჩვენს მიერ გამოკითხული პირების მათ შორის თავად კომისიის წევრების ჩვენებებიდან გამომდინარე საქართველოს პარლამენტის დროებით საგანძებო კომისია მიიჩნევს რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ხრიდან წლების მანძილზე ხდებოდა პირველი საქართველოს კონსტიტუციის 30-ე მუხლი დაცული თავისუფალი მეწარმეობისა და კონკურენციის განვითარებისათვის ხელშეწყობის მოთხოვნის დარღვევა მეორე საქართველოს კონსტიტუციისა და კანონმდებლობის დაცული მომხმარებელთა უფლებების უხეში დარღვევა და იგნორირება მესამე საქართველოს კონსტიტუციის დაცული ცალკეული პირების მიერ მასობრივი ინფორმაციის ან მისი გავრცელების საშუალებათა მონოპოლიზაციის უფლების აკრძალვის შესაბამისად მაუწყებლობის კანონმდებლობით კონცენტრაცია წოდებული აკრძალვის უგულებელყოფა. ქარის ძალიან ბევრი საკითხი, რომელზეც მთავარი პროკურატურა ვალდებულია იმსჯელოს დაიწყოს მოკვლევა და დადოს შესაბამისი გადაწყვეტილება. თუ ეს ასე მოხდებოდა, მე ამ შეჭვიან მეპარება, დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი ხმაურიანი საქმე კიდევ უფრო ხმაურიანი გახდება, ვინაიდან აქ არის ძალიან ბევრი დეტალი, რომელიც ჩვენ მხოლოდ იმის გამო ვერ მოვიკვლიოთ, რომ მანდატი, ჩვენი მანდატი ამის შესაძლებლობას არ გვაძლევს და ეს იყოს უკვე სისხლის სამართლებრივი საქმე. საგამოძიებო კომისიამ მნიშვნელოვანი სამუშაო გაწია, ძალიან ბევრი დოკუმენტი იქნა შესწავლილი და გაანალიზებული, თუმცა სამწუხარო არის ის ფაქტი, რომ დღემდე დარიგებული არ იყო კომისიის წევრებისათვის და არც პარლამენტის სხვა წევრებისათვის თვითონ დასკვნის პროექტი, რომელიც დღეს იხილება და არ მოგვეცა საშუალება სრულფასოვანი განხილვაში მიიღო მონაწილეობა.